გამარჯობა, როგორ ბრძანდებით ბატონო მე რო? მადლობა. ბატონი დიტო ხუნდაძის სიძემ რო დატოვა საქართველოს და წავიდა ამერიკის შეერთებულ შტატებში. რამ განაპირობა ეს ფაქტი ხო არიცით? საწყეო სამსახურის უფროსი იყო ის წლების განმავლობაში. მე რა ინფორმაცია უნდა? საწყეო სამსახურში ქონდა მას პრობლემები დიტო ხუნდაძის სიძემ მირიანო კროპერიძეს. მე საიდან დავიცი? მე ბრძანდები. მე ქართული ოცნების ლიდერებს დიდ უხერხულობას უქმნის კამერის წინ ის აღიარება, რომ მათი თანაგუნდელი სიძე საქართველოდან ამერიკაში არალეგალური გზით გაიქცა. დიმიტრი ხუნდაძის ქალიშვილის თინათი ხუნდაძის მეუღლემ საქართველოს სამი კვირის წინ დატოვა. ის ამერიკის შეერთებულ შტატებში არალეგალური გზით შევიდა. სიძე რატო გაიქცა ამერიკაში? არავინ არ გაქცეულა. აბა საწავიდა. სატყეოში რამე პრობლემები ქონდა? ეს არის ჩემი უფლებების დარღვევა რომ მიგა. იცი შენ? მე შემიძლია სრულიად დამსახურებულად გიჩივლოთ ახლა თქვენ. სიძესთან დაკავშირებით გვაინტერესებს ინფორმაციის გადაღება. მე არ მაინტერესებს თქვენი აზრი. ტიხუანას გავლით, რატო გაიქცა ამერიკაში? რატო გამოუშვეს სამსახურიდან? შაბათის ეთერის ინფორმაციით, არალეგალური გზით ამერიკაში შეღწევის გეგმის სისრულეში მოყვანა დიმიტრი ხუნდაძის სიძემ რამდენიმე თვის წინ დაიწყო. წყარო გვიყობა, რომ შეერთებული შტატების ელჩის მაგინებელი დეპუტატის ქალიშვილის ქმარი მექსიკაში შუა მავალთან მოლაპარაკებებს 2022 წლის ბოლოდან აწარმოებდა. მირიან ოქროპირიძის დედა გვიდასტურებს, რომ შტატებში წასვლის გადაწყვეტილება მის შვილს სპონტანურად არ მიუღია. ადრე კი აპირებდა, მაგრამ ეხლა ჩვენთვის ყველასთვის მოულოდნელი იყო რომ გადაწყვიტა, ესე კი ძალიან ჩვენ არ გვინდოდა რომ წასულიყო რა ვიცი და თვითონ გადაწყვიტა ესე. გვინდოდა რომ წასულიყო, რა ვიცი. ვიზა ქონდა ამერიკის? აა, არა ქონი ესე წავიდა. გადამყვეს ესაუბრებოდა? არ ვიცი ეგ როგორ იყო, ჩემო საყვარელო ნამდვილად. როგორ იყო მე ნამდვილად არ ვარ საქმის კურსში. დიმიტრი ხუნდაძის სიძე ქართული ოცნების მთავრობის მაღალჩინოსანი იყო. ის ქვემო ქართლის სატყეო სამსახურის უფროსის პოსტს იკავებდა. თანამშრომლები ყვებიან, რომ მარტის დასაწყისში მირიანო ქროპირიძე შვებულებაში გავიდა, თუმცა უკან აღარ დაბრუნებულა. მათ მოულოდნელად გაიგეს, რომ უფროსი ამერიკაში არალეგალური გზით გაიქცა. მირიანო ქროპირიძეს იცნობთ? ჩვენი უფროსი. სად არის ქონი უფროსი ახლა? ო, წავიდა შეგულებაში, იმის მერე არ მოვიდა, მერე ახალი უფროსი მოვიდა გუში. როდის წავიდა ბატონი მირიანი შეგულებაში? ხუთი ხნის წინ. რის გამო გავიდა უღალფასო შეგულებაში? რამე პრობლემები ქონდა სამსახურში? არ ვიცი ჩვენ არაფერი. არაფერი. თქვენამდე არ მოსულა არაფერი? არა, არა. ჩვენ ძალიან პატარა ვართ, მე დღევე დღის დარეჯი ვარ, მე რა ხდება იკალვიცი. რამა იძულა დიმიტრი ხუნდაძის სიძეს ქვეყნიდან გაქცევა. დეპუტატის ქალიშვილი გვიყობა, რომ მისი მეუღლის ამერიკაში წასვლის წინააღმდეგი იყო დიმიტრი ხუნდაძეც. თუმცა სიძემ სიმამრის თხოვნა არ შეასრულა და ამერიკაში მექსიკის უდაბნოს გავლით წასვლა მაინც გადაწყვიტა. ვიზა ქონდა ამერიკის ბატონ მირიანს? არა, არ ქონია. ანუ ტიხუანას წავიდა ამერიკის შეერთებულ შტატებში. ზუსტად არ ვიცი რითი წავიდა, იმიტომ რომ გეუბნებით ჩემი და ჩემი ქმრის ურთიერთობა, ეს არის ჩვენი პირადი ცხოვრება. და ამერიკაში რატომ წავიდა თქვენი მეუღლე? ეს იყო მისი პირადი გადაწყვეტილება, მე ჩვენ მეც ჩემი ოჯახიც, მამა ჩემი თანით არის ძალიან უკმაყოფილო, იმიტომ რომ მას არანაირი საფუძველი არ ჰქონდა იმის რომ დაეტოვებინა საკმაოდ სოლიდური თანამდებობა და წასულიყო ამერიკაში. რუსულ კანას! არა რუსულ კანას! დიმიტრი ხუნდაძისთვის სიძის დემარში მძიმე დარტყმა. ხუნდაძე შეერთებული შტატების და მისი ელჩის ერთ-ერთი აქტიური მაგინებელი დეპუტატია. წერილებში, რომლებსაც ამერიკის შეერთებულ შტატებს უძღვნის, წერია, რომ ამ ქვეყანას საქართველოს ომში ჩართვა უნდა. მისი სიძე კი ხუნდაძის თქმით ომის გამჩაღებელ ქვეყანაში გარბის. ხუნდაძის ქალიშვილი გვეუბნება, რომ ეს ყველაფერი გვეჩვენება და რუსული კანონის ერთ-ერთი ინიციატორი დეპუტატი ამერიკას არასდროს აკრიტიკებს. მამა თქვენი ყოველთვის კრიტიკული არის ამერიკასთან დაკავშირებით, ხო? მამა თქვენი ყოველთვის კრიტიკული მოიხსენებს ამერიკის ელჩს. ომის დაწყებაში ადანაშაულებს ამერიკულ მხარეს, ხო? ეს უკვე პოლიტიკური საკითხები შეგიძლიათ რომ პირადად მამა ჩემს კითხოთ, თუმცა თქვენ ვერცერთგან ინფორმაციას ვერ მომაწყდით იმისას, რომ მამა ჩემი არის წინააღმდეგი ან ამერიკის ან ევროკავშირის.
ხალხი ზალა იყო ესეთი ინიციატორი რუსული კანონის, რის გამოც 10 წელი ამერიკაში გამოვიდა. მე კითხვას გისვამთ, რომელიც თქვენ ამცანს გასწავლეთ. ანუ ამერიკაში უკმაყოფილოა გეუბნებით, ჩემი მეუღლის გადაწყვეტილებით, ასევე მეც ვარ უკმაყოფილო, მე არ მინდოდა რომ ის წასულიყო და დაეტოვები ნაქაურობა, თუმცა ეს იყო მისი გადაწყვეტილება. და რატომ მიიღო ეს გადაწყვეტილება, ქალბატონთიკა? ეს წადით და კითხეთ. აქვს თუ არა? ეს თქვენი საქმეა, როგორ ფიქრობთ? დანეზოგი აქვს თქვენ ანუ? როგორ ფიქრობთ? ამერიკაში წასვლა იაფი არ არის, ქალბატონოთიკა. თუ ვალი გვაქვს, ეს თქვენი საქმეა. ამერიკაში წასვლა იაფი არ არის. ეს თქვენი საქმეა, მე ხეჯი ბეში რამდენი არის? ფლება გაქვთ იმის რომ მკითხოთ ახლა თუნდაც მე ჩანთაში რამდენი ლარი მიდევს? ესე ძალიან ლამაზი მანქანა გყავთ. მადლობა. ალბათ ძვირფასი არის ხო შესაბამისად. ყიდი სხვადასხვაში თუ მომეხმარებით გაყიდვაში. უბრალოდ მინდა რომ შევცვალო. ვინ გიყიდათ ეს მანქანა? ჩემმა მამამთილმა. თქვენი მამამთილი კომისარიატში მუშაობს და რამდენი აქვს და ეს შეგიძლიათ გითხოთ როგორ მიყიდა? მას თავად. მინდა თქვენ მამამთილის დანაზოგით არის თქვენი მანქანა ნაკეთი? დანაზოგით არა. მიყიდა კი ეს თქვენი მანქანა, საფასრო ღირებულება რა თქვენი მანქანა? საფასრო ღირებულება ძალიან თავისუფლად შეგიძლიათ გაიგოთ ავტომობილის, ჩემგან დამოუკიდებლად. Mercedes-Benz-ის GLA მოდელის საფასრო ღირებულება დაახლოებით 25000 ამერიკულ დოლარამდეა. დეპუტატის ქალიშვილს ეს მანქანა საჯარო მოხელე მამამთილმა აჩუქა. რამაიძულა დიმიტრი ხუნდაძის სიძე ქვეყნიდან გაქცეულიყო და თან ამერიკის შეერთებულ შტატებში უდაბნოს გავლით. შაბათის ეთერის ინფორმაციით ხუნდაძის სიძეს პრობლემები სამსახურში შექმნა. ქვემო ქართლის სატყეო სააგენტოს შეფი ხეტყის მასალების უკანონო ვაჭრობის სავარაუდო მფარველობაში ამხილეს. რამე დარღვევები ხوار არის აღმოჩენილი ამ საქმეში? მე ვერ არ ამგონი არაფერი, არაფერი. პირადად მისი გადაცდომა მაქვს ყველაფერში? არაფერი. მართლა არაფერი. რატო არაფერი მაგრამ ჩვენ ინფორმაციით ხეტყის გადაყიდვას ქონდა ადგილი. აი მე რატომ ეკითხებით მაგას? სახლში თქვა რომ პრობლემაა არაფერი. არაფერი პირიქით, არა არ გამოუშვიათ მართლა. მართლა გოგო მეკუცვიოთ გელაპარაკებით. იმიტომ რომ შოკის მოგვრელია მაშინ როდესაც საკანონმდებლო ორგანოს წევრის ესეთი ცნობილი წევრი სიძე რომელიც მუშაობს ძალიან მაღალ თანამდებობაზე და ის წლებია უკვე ცხეთის სატყეო სამსახურიდან გადავიდა ქვემო ქართლის სატყეო სამსახურში ესე უცებ
ტოვებს თანამდებობას, როგორც თქვენ ამბობთ და მიდის შტატებში. თქვენ ამბობთ, რომ დარღვევების გარეშე. კი. კი ბატონო. თუმცა თქვენ საპასუხში მე ვერ ვხედავ კონკრეტიკას, ანუ ვერ დაგიკონკრეტებთ. ვერ დაგიკონკრეტებთ. იმიტომ რომ არ ვიცი. წყაროს სატყეოს ააგენტოდან გვიყვება, რომ ხუნდაძის სიძე საქმიან ეზოში, შენახული ხეტყის შავ ბაზარზე გაყიდვაში ამხილეს, რასაც დიდი სკანდალი მოყვა. ხუნდაძის ფაქტორის გამო მის წინააღმდეგ გამოძიება არ დაიწყეს. საქმიანი ეზო სატყეოს ააგენტოს დაქვემდებარებაში არსებული ტერიტორიაა, სადაც სახელმწიფოს კუთვნილი ხეტყე ინახება. აი ეს სახელი თუ გეუბნებათ რამე, საქმიანი ეზო. საქმიანი ეზო. რას უნდა მეუბნებოდი საქმიანი ეზო? სამინისტროს ერთ-ერთი პროექტი არის, სადაც სამინისტროს. გარემოს დაცვის სამინისტროს ერთ-ერთი პროექტი არის, სატყეოს სამსახურის. სატყეოს სამსახურის დაქვემდებარებაში შედის, სადაც გავრცელებული ინფორმაციით თქვენი მეუღლე ყიდდა შეშას და სატყეო მასალას. ეს ინფორმაცია ხო თქვენ რასაც ამბობთ, ეს არის დანაშაული, ხო და შეგიძლიათ ძალიან თავისუფლად გამოითხოვოთ ინფორმაცია და თქვენთვის სასურველ კითხვაზე მიიღოთ შესაბამისი პასუხი. პრობლემები არ შექმნია მას ქვემო ქართლის სატყეო სამსახურში? არ ვიცი, მე არ მაქვს ამაზე ინფორმაცია და არ ვიცი, შეგიძლიათ იკითხოთ ქვემო ქართლის სამხარეოში ან თვითონ სამინისტროში. ქვემო ქართლის სატყეო სააგენტოში ჩვენს გამოჩენას დიდი დაძაბულობა მოჰყვა. ადგილზე ახალი უფროსი დაგხვდა, მირიან ოქროპირიძე ლევან კობიაშულმა ჩაანაცვლა. როდესაც კობიაშულს კითხვა მისი წინამორბედის თანამდებობიდან სკანდალით წასვლაზე, დავუსვით გვითხრა, რომ ახალი დანიშნულია და არაფერი სმენია. ბატონო ლევა, სად არის ბატონი მირიანი? მირიანი. რა მოხდა? არ მომიერა. საწავიდა. საერთოდ არ ვიცი. არ ვიცი. არ ვიცი ბატონი მირიანს. რატო გაუშვეს სამსახურიდან? არ ვიცი, როგორ გიხსნა. დიდი სკანდალი ყოფილა თქვენს დეპარტამენტში. მე რომ ვიღე თავას კიდება. აი, ისე რაღაცას იღებს, რაღაც ბევერაფერს ხდებოდეს. რატო მოხდა თქვენი დანიშნვა ამ პოსტზე? რატო გათავისუფლდა ეს ადგილი, ვაკანტური რატო გახდა ეს პოსტი? მე ვიღე კონკურსში მონაწილეობა და ჩვეულებრივად დავნიშნე. კანონის ყველა მოთხოვნა და განაჩენს ვერ გიპასუხე. რამდენი დღეა რაც ასრულებთ ხუთის მოვალეობას? ორი. ლევან კობიაშვილი ამ ინტერვიუში ვერ უარყოფს, რომ მირიან ოქროპირიძის თანამდებობიდან წასვლას წინ სკანდალი უძღოდა. დიტო ხუნდაძის სიძეს რაიმე გადაცდომა ჰქონდა ამ პოსტზე? რატო წავიდა ამერიკის შეერთებულ შტატებში თქვენი წინამორბედი? რა ნება? უკანონოდ რატომ შევიდა? საერთოდ არ ვიცი, რაზე მესაუბრები. ვინმე რამე იცითხარ ხო? ესეც მიმართებ. ხუნდაძის გარემოცვა მცხეთაში ამტკიცებს, რომ შეერთებული შტატების მაგინებელი დეპუტატის სიძე ამერიკაში იმავე მოტივით გაიქცა, რა მოტივითაც ქვეყანას ჟურნალისტები ტოვებენ. მედიის წარმომადგენლების ნაწილმა დევნის გამო საქართველო მართლაც დატოვა და ამერიკის შეერთებულ შტატებს პოლიტიკური თავშესაფარი სთხოვა. გამოდის, რომ ხუნდაძის სიძემაც ახლა ამერიკაში უნდა ამტკიცოს, რომ ქვეყანაში, სადაც მისი სიმამრი გადაწყვეტილებების მიმღები პირია, პოლიტიკური შეხედულებების, პროფესიული საქმიანობის ან სექსუალური ორიენტაციის გამო იდევნებოდა. საერთოდ ამერიკულ მხარეს ძალიან აკრიტიკებს ბატონი დიტო ხუნდაძე, მათ შორის ელჩის განცხადებებსაც და მისი სიძე ამერიკაში ესე მიდის პირდაპირ. ეგ დემოკრატიული ქვეყანა ხო გვაქვს? თავისუფალი ქვეყანა ხო გვაქვს საქართველო? ხო გვაქვს დემოკრატია? გვაქვს თუ არ გვაქვს? ჩემი აზრით არ გვაქვს. არა, ამაზე მეტი დემოკრატია რა გეკითხა? მისმენენ ბატონო, დაზარალებული სტატუსი მაქვს მეც და ჩემს ბევრ კოლეგას. ყველგან მისმენენ. დემოკრატიაში ცხოვრობთ? დემოკრატია რა? აპუნა დაზარალებულია, ერთი თვალით ვერ ხედავს, იმიტომ რომ წყლის ჭავლი მოხდა. ერთი ოპერატორი აღარ მყავს საერთოდ. დემოკრატიაში ვართ? მესმის, მაგრამ გავხედოთ ნებისმიერი. ვინს გავხედოთ? ეს სენგეს გავხედოთ. ხუნდაძის სიძე ახლა ამერიკაში არალეგალი ემიგრანტია. ის დეპორტაციას დაექვემდებარება თუ შტატებში ლეგალური ცხოვრების უფლებას არ მიიღებს. ამისათვის კი დევნილი სტატუსის გარდა კიდევ ერთი გზა არსებობს. ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობას დაუმტკიცოს, რომ განსაკუთრებული უნარები გააჩნია და ამერიკის სახელმწიფოს მისი ნიჭით და საქმიანობით გამოადგება.